შეიძლება ადამიანი იყოს ძალიან კარგი მოღვაწე, მაგრამ თავისთვის იყოს, თავისთვის. Და მithmetesots amgdelia, ახლა ეგ ერთია როცა უბრალო მონოზონია ერის ადამიანი. Თავისთვის იყოს და გულმხურვალეთ არ სურდეს, სულის მდუღარებით არ სურდეს, რომ გვერდზე მყოფმა ადამიანმა ქრისტე გაიცნოს და შეიცნოს. Ამის უფლება ჩვენ თავს არ უნდა მივცეთ, იმიტომ რომ ეს არის კომფორტი. იცით რა კომფორტია? Აი, რამდენჯერ მიფიქრია, რომ აუ რა кайია რა რო წირავ და შენთვის იქნება და წახვალ და აი ხმას არ მოიღებ და იმიტომ რომ ამას დიდი ენერგია მიაქვს, ამას დიდი პასუხისგებლობა აქვს. ისეთი კარგია, რომ წირავ და ჩუმა წახვალ. არ უნდა მისცე შენ თავს ამის უფლება. ყველა აძარში, ეპარქიებში, სოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიაში ნახავთ ისეთ მონასტრებს და ისეთ სადაც საერთო სიჩუმეა. საერთო სიჩუმეა. ამიტომ აი ერთ-ერთი ნიშანი, სავალდებულო ნიშანი, რომელიც ჩვენთვის სავალდებულოა. ნიშანი არის ის, რომ უნდა იქადაგოს და ეს რადგან რადგან უფალი ამბობს, ეს ჩვენთვის ვალდებულებაა და წარმოიდგინეთ, მე თვითონ ვალდებულებას არ აღვასრულებ, ვინ უნდა იქადაგოს სახარება თუ არა მღვდლებმა პირველ რიგში. ვინ უნდა იქადაგოს სახარება?